Kutaisi. Park Eimeri იმერული სტუმართმოყვარეობით ფოლკლორის ნამდვილი ზეიმის მასპინძლობისთვის ემზადება. Სცენა აწყობილია, ინსტრუმენტები საბოლოოდ ისინჯება და ქართულ ტრადიციულ სამუშში გამოწყობილი ადამიანებით ნელ-ნელა ივსება გარემოც. Festivali artkeni uko metertmete celie swadaswa regionshi mogzaurobs da kartul margalitebs grebs. Smenelski kartuli folklori taxseneb saidan mobdivart da visi gorisanebivart. Am motivze izrdebian taobebi. Gmerts madloba rom es 11 celi Tertmeti tutivit gavida da zalyan bevri akhali sakhebia festivalze kheli taobebia gazrdili ukve romelis festivalis daqebis dros daibadnen an akha patarebi iqnen da ekhla ukve verts utsnob khome mat ojakhebit ertad ro saks komroben da bavshta ansamblebi ro erkvat ekhla ukve didebi arian zalyan guli mtkiva rom bevri ხნიერი წარმომადგენელი ჩვენ გვერდში აღარ არის, მაგრამ ფესტივალის არქივს უნიკალური მასალები აქვს შემონახული. Და ვიცი, ღმერთს მადლობა, რომ ესეთი სამშობლო გვაქვს, ესეთი ხალხი გვყავს. გენეტიკური ხელოვნება და სული ცოცხალია და ეს ფესტივალის ერთ-ერთი ამ ყველაფრის სარკეა. თითოეულ რეგიონში, თითოეულ სოფელში თითქმის სრულ მასშტაბიანი, ანუ შეიძლება მასშტაბური ანსამბლი არ არის შექმნილი, მაგრამ საოჯახო ანსამბლია შექმნილი. შექმნილი არის საუნივერსიტეტო ანსამბლი და აღმოცენდა და აღმოცენდა და მათი რეპერტუარი პირიქით ამობრუნდა, ანუ ძირეულ სახეს უბრუნდება და აინტერესებს თვითონ თავის წინაპრები როგორ უნდა. ახალი ათვლაც ეგ არის უბრალოდ შეფის. Პატარაობიდანვე ვიყავი სცენაზე, როცა უკვე მეოთხე, მესამე კლასში ვიყავი და დღეს უკვე 74-ის კაცი ვარ და ასეთი რამ მართლაც არ მინახავს. Რა არ მინახავს ასეთი რამ, იცით? Როცა მთელი საქართველო, აღმოსავლეთი და დასავლეთი ერთმანეთს უნაწილებს ამ დიდ ვებერთელას სიყვარულს და სიხარულს. აი ეს არის გასახარი ხალხისათვის, მომავალი თაობისათვის განსაკუთრებით და ჩვენი წინაპრის გახსენებისათვის ვთვლილო. ეს არის მთავარზე მთავარი და უმთავრესი სხვადასხვა. ხშირად მითქვია და ვიტყვი კიდე რომ რა გონება და რა ქმნიდა ჯერ კიდე ქრისტიანობამდე იმ ქართულ ხალხურ სიმღერებს და იმ ასე რომ ვთქვათ ნიმუშებს რომელიც ჩვენამდე არის მოღწეული ამას ყველაფერს პატრონობა უნდა ეს არის უდიდესი განძი რომელიც არავს დროს არც ერთმა თაობამ უყურადღებოთ არ უნდა დატოვოს და იმედი არის აი ეს ფესტივალი ყველაფერ ამას ხელს უწყობს და ეს არის ერთ-ერთი რგოლი ჯაჭვის რომელიც არ უნდა გაწყდეს და ამანაც თავისთავად უნდა თავისი როლი შეასრულოს ჩვენი შემოქმედების შენახვაში. ყოველ მონაწილეს სხვადასხვა სახით აქვს წარმოდგენილი თავისი კუთხე როგორც ფოლკლორში, ასევე რეწვით საქმიანობასა თუ საბრძოლო ხელოვნებაში. არდგენში შეიძლება ითქვას, ვიღებ მეორედ მონაწილეობას, მე მახსენდება ის წლები, ალბათ 5 წლის უკან, როდესაც არდგენი სხვადასხვა კუთხეებს სტუმრობდა, ერთ-ერთი იყო უშგული. Убралот იქ ვიღებდი მონაწილეობას როგორც მომღერალი კუთხური სახით. ეხლა კი წარმოდგენილი მაქვს ჩემი ნამუშევრები, უფრო აქსესუარები და ძალიან მოხარული ვარ, რომ დასავლეთში უშუალოდ ტარდება. Да, წარმატებებს უსურვებ არდგენს. ჩამოვედით თბილისიდან. Рад შეხება ამ ფესტივალს არდგენზე პირველად ვარ წელს. Საკმაოდ ორგანიზებულია, ძალიან მოგწონს. ძალიან არაჩვეულებრივი სიტუაცია გარემოა. წარმოდგენილი გვაქვს აქსესუარები, როგორც თმის, ასევე სამაჯურები. უკვე მერვე წელიწადია არდგენის გამოფენაში მონაწილეობ, მაქვს საკუთარი დამოუკიდებელი სახელოსნო. ყოველ წელს არდგენი მაძლევს. ყოველივე ახავს, ყოველივე კარგს, იდეებს. ძალიან კარგი ფესტივალი არის არდგენი, ძალიან მოგწონს. კარგი არის მთელი საქართველოსთვის, როგორც
ქართველებისთვის, ასე უცხოელებისთვის, რადგან ეცნობიან ქართულ კულტურას, ქართულ სიმღერას, ცეკვას, საბრძოლო ხელოვნებას, პოეზიას და კარგია რომ იმართება და იმედი მაქვს რომ კიდევ დიდხანს იქნება. ფესტივალ არტგენზე ნებისმიერი თაობის მონაწილესათა მსმენელს შეხვდებით. აქ არ არის მთავარი ასაკი და წარმომავლობა. თავარია გიყვარდა შენი სამშობლო და იმ ნაკვალევს მისდევდე წინაპრებმა რომ წარუშლელად დაკვიტოვა. ალბათ ამიტომ არის რომ 11 წლის მანძილზე ყოველწლიურად იცვლებოდა ბევრი რამ, მაგრამ არ შეცვლილა ერთი: მონაწილეთა ემოცია და მსმენელთა აპლოდისმენტები. ეს არდგენი ძალიან მიყვარდა, მომწონს. ყველაფერი აი ამ ციმერეში. ყველაფერი არის ამ არდგენის ხელმძღვანელის დამსახურება, რომ მე ჯნერად ვარ ჯერ კიდევ. ახლა მას კონცერტზე თუ ვიყურებ, მაშინ ეღოთ უფრო ნახავ რას ვაკეთებ. 85 წელს ვასრულებ ეხლა. თითქოს ყველა წელიწად ვღებულობ მონაწილეობას. ძალიან გვიყვარს ერთი სიტყვით ეს ფესტივალი და მონაწილეობ და მომავალშიც ვიმონაწილეობთ, სანამ შევძლებთ ყოველთვის. ძალიან კარგი ფესტივალია. ჩვენ დღეს წარმოვადგენთ ქართულ სამზოლო ხელოვნებას. მონაწილეობას ვიღებ პირველად და მომწონს არდგენის ფესტივალი. ფესტივალი ჩვენ რას გვაძლევს და სიამაყეს, ამდენ ხალხს რო ვიცნობთ, ამდენ ადამიანს რო ვიცნობთ. აი დღეს მაგალითად გურიის ერთ-ერთი ანსამბლი მოვიპატიჟეთ ჩვენთან ხელეთში, ჩვენ ანსამბლთან და ასეთ ნაირად ალბათ მიმოსვლა გვექნება ერთმანეთში და უფრო გავხალისდებით, აბარავთ მეტი. შუკულას გული გავსილია ციხალისით, მეგობრობით, სიყვარულით და გავსილი და იმიტომ მოდიან ერთმანეთთან და ეხვევენ, ეხუდებენ. მე ახლა ეს ხალხი რო უნახე შვილო, აი ავათა ვარ მართალია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამეხარდა ისე რომ თითქოს გული გავატანე იმათ, მე ახლა ამ ჭუჭში ჩემი გული გავატანე და იმათი მოვიტანე ჩემთან. აი ეს არის შვილო სიყვარული. ამიტომ მინდა მეს რომ დიდი პატივიცე არდგენის სიტყვა სახელიც მაინც რაღაცას ნიშნავს და ეს ხალხი ხომ ნიშნავს და ნიშნავს. ეს ხო საქართველოა, ეს ხო მთელი საქართველო, ეს ხო მთელი საქართველოს სიყვარულია. მონაწილეებმა სცენაზე გადაინაცვლეს და ფოლკლორის დღესასწაულიც დაიწყო. ერთმანეთს სხვადასხვა რეგიონები ცვლიდა. ზღარტგურიას მუდამ დინჯი გარე კახეთი, კახეთს მასპინძელი იმერეთი, იმერეთს სვანეთი და ასე დაუსრულებლად. არდგენი რეგიონებს რობი კუხიანიძისა და ჯგუფ ფრანის კონცერტით დაემშვიდობა. 20 ივლისიდან 27 ივლისის ჩათვლით ტრადიციულად ფესტივალი თავად გახდება მასპინძელი. ჩვენს მაყურებელს კი შესაძლებლობა ექნება თვალი მიადევნოს არდგენის კვირაულს ამჯერად თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში. დღეში მთლიანად სრულიად საქართველოს ფოლკლორული ან სასიმღერო ფოლკლორი, ქორეოგრაფიული ანსამბლი, ზეპირ სიტყვერების წარმომადგენელი, ხალხური რეწვის შემსრულებლები, ასევე უცხოელი სტუმრები, ასევე ცოცხალი ქართული თანამედროვე მუსიკის შემქმნელები მოიყრიან თავს და იქნება 8 დღიანი ზეები საქართველოს დედაქალაქში ეთნოგრაფიულ მუზეუმში. ისინი იმპროვიზირებულ კომპოზიციებს შექმნიან პირდაპირ იქვე ფესტივალ არდგენზე. ერთ-ერთი მათგანი იქნება ჩვენთან ანსამბლებთან ერთად, ერთ-ერთი მათგანი იქნება თვითონ არდგენის ჯგუფებთან, მაგალითად ჯგუფ 33-ას დრამერთან და ბასისტთან ერთად იქნება, ასევე იქნება სენეგალელი სტუმარი, ასევე იქნება ფრანგის სტუმრები იქნებიან, 22-ში იქნებიან ამერიკელი სტუმრები. ეს ყველაფერი სიურპრიზად არის, რადგან ზოგიერთი მათგანი ქართული სიმღერებზე ძალიან კარგად არის. ზეპირ სიტყვიერება იქნება უფრო ვრცლად გაშლილი წელს და ასევე გვინდა უცადოთ ზეპირ სიტყვიერებიდან და ხალხური იუმორიდან გამომდინარე რაღაც კონკრეტული მიმართულება დაუთმოთ ყოფით იუმორს. აბა ნახოთ, ძალიან დიდი მოთხოვნილება ამაზე და ბევრიც გამოგვეხმაურნენ და მე თვითონაც მაინტერესებს რომელი რეგიონი აჯობებს იუმორში წერს.